მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით აძრებში სადღესასწაულო წირვა აღევლინება. მარიამობა 12 საუკუნე დღესასწაულთან შორის არადგან ამ დღეს მაცხოვარი ყოველთა მიეგება დედასთვისაც და თავის სავანეში დაასახლა იგი. ყოვლადწმინდა მარიამი სიონის მთაზე იოანე ღვთისმეტყველის სახლში ცხოვრობდა. იგი სალოცავად ყველაზე ხშირად გოლგოთასა და ზეთისხილის მთას ირჩევდა. ერთხელ ზეთისხილის მთაზე ლოცვისას მას მთავარანგელოზი გაბრიელი გამოეცხადა და ახარა რომ მისი ზეცაში აღსვლის დრო ახლდებოდა და რომ ეს მოვლენა სამი დღის შემდეგ აღსრულდებოდა. ღვთისმშობელი მადლობდა და ევედრებოდა უფალს, რომ სხეულიდან გასვლის ჟამს მის თვალებს წყვილადის მთავარი და ჯოჯოხეთის საშინელება მიარიხება, რომ მისი სული ღვთაებრივი ხელით თვით უფალს მიეღო. ყოვლადწმინდა მარიამი მიძინებისთვის ემზადებოდა და ითხოვდა მოემზადებინათ სანთლები, საქმეები და ყოველივე ის, რაც დაკრძალვისთვის აუცილებელი იყო. ხალხი ყოველი მხრიდან მოდიოდა იოანე ღვთისმეტყველის სახლისკენ, როდესაც შეიტყობდა, რომ ღვთისმშობელი ზეცაში უნდა ამაღლებულიყო. ღვთისმშობელი აიმედებდა და ხვდებოდა, რომ არ მიატოვებდა და ვინც მწუხარებისა და უიმედობისას მიმართავდა ყველასთვის სწრაფ შემწე იქნებოდა. ღვთისმშობლის აღსასრულს ეკლესია მიძინებას უწოდებს, რადგან მას სულ ცოტა ხნით მიეძინა და აღსდგა. მან მიიძინა, რათა ნეტარი მარადიული სიცოცხლისთვის გამოეწია. მარიამობის მარხვა 14 აგვისტოს